შემოსავლების ნაწილში ბიუჯეტის შეუსრულებლობის მიუხედავად არც ერთი პროგრამა არ შეჩერებულა. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა ნოდარ ხადურმა გადაცემა დიდ პოლიტიკაში განაცხადა. მისი თქმით, ბიუჯეტში არსებული პრობლემების მიუხედავად ამ ეტაპზე 293 მილიონის თავისუფალი სახსრები, ხოლო დეპოზიტებზე 360 მილიონი ლარი არის. მისივე თქმით, ბიუჯეტის შეუსრულებლობის ფონზე ეკონომიკის აღმავლობის პროცესი დაწყებულია. გარღვევა ნიშნავს, როდესაც ჩვენ ვერ ვაფინანსებთ რაღაცა პროექტს იმისათვის, რომ იმის გამო რომ არ არის ამისათვის საკმარისი ფული. მე ვადასტურებ, რომ შემოსავლების თვალსაზრისით ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემა, მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ არც ერთი პროგრამის დაფინანსება იმის გამო რომ ბიუჯეტს არ აქვს შესაბამის სახსრები არ შეჩერებულა. ამ წუთას ბიუჯეტს აქვს თავისუფალი სახსრები 293 მილიონი ლარი. ეს არ ნიშნავს, რომ ეს არის ზედმეტი ფული, ეს არის პროექტებში გაწერილი თანხა, მაგრამ ეს თანხა არის და გარდა ამისა დაახლოებით 360 მილიონი ლარი დეპოზიტებზე ასევე, რომელიც ჩვენი ვალების მომსახურებას უნდა მოხმარდეს, ასე რომ ეს თანხა ადასტურებს იმას, რომ ჩვენ პრობლემა ფისკალური და ასე ვთქვათ, ფულის პრობლემა საქართველოს არ გააჩნია.